დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან ჩვენ ბევრი ამბავი გადაგხვდა. მე 91 წლის 9 აპრილზე ვილაპარაკებ 40 წამში, მაგრამ 90 წლის 28 ოქტომბრიდან დავიწყებ. 28 ოქტომბერს ჩატარდა საოცრებო და კომუნისტებმა ჩაატარეს მრავალპარტიული და დემოკრატიული, ან თუ გეუბნებათ ასე ვიტყვი, ერთგვარად დემოკრატიული არჩევნები, რის შედეგადაც ბლოკი მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველო გახდა მოვიდა ხელისუფლებაში. ამ მრგვალ მაგი და თავისუფალ საქართველოს იცით თქვენ რომ ზვიად გამსახურდია თავკაცობდა და მისი დამსახურებაა პირველ ყოვლისა ის რომ 91 წლის 31 მარტს ჩატარდა რეფერენდუმი საქართველოში და რეფერენდუმის შედეგად მათ შორის აფხაზეთის ტერიტორიაზე 99% მოსახლეობისა არჩევნებში კი არა რეფერენდუმზე მისულებისა საქართველოს დამოუკიდებლობას დაუჭირა მხარი და კი ამიტომაც ამაზე დაყრდნობით საქართველოს გამოაცხადა დამოუკიდებლობა აღიდგინა დამოუკიდებლობა დააფუძნა რა 1918 წლის დამოუკიდებლობის აქტს. ეს ძალიან დიდი ამბავია. მე მოხდა ის რაც მოხდა, კერძოდ აგვისტოს თვეში ძალიან აირია 91 წლის აგვისტო უკაცრავად მანამდე 26 მაისს გამსახურდია გახდა პრეზიდენტი. ავირჩიეთ პრეზიდენტად. 91 წლის აგვისტოში იქ მოსკოვში გეკა ჩეპემ რომ მოაწყო სახელმწიფო გადატრიალება და აქ ცოტა საკრიტიკო გადაწყვეტილება რომ მიიღო პრეზიდენტმა ცოტა ოღონდ. არა ისეთი რომ ვინმეს გადაეტრიალებინა ის. ცოტა შეიძლება ეკამათო ამასთან დაკავშირებით. ამის შემდეგ დაიწყო არეულობა. იყო 2 სექტემბერი კინოსახლთან აქცია, იყო ოქტომბერში კიტოვანის ახტომა. და მერე იყო დეკემბერი, მერე იყო მეტწილად წითელი ინტელიგენციის გამსახურდია ასე უწოდებდა სწორედაც რომ წითელი ინტელიგენცია მებრძვისო, მეტწილად წითელი ინტელიგენციის ჩემი მოსაზრებით და ობიექტურადაც არა მხოლოდ დესტრუქციული, არამედ არასახელმწიფოებრივი ქმედებები და ოპოზიციის, ვისაც იარაღი არ აუღია და ოპოზიციად წოდებულისა, ვის იარაღი აიღო და იარაღი აიღო ვინ? იოსელიანმა ეროვნულ-დემოკრატიულმა პარტიამ დღეს რო ამაყობს ასე მაგალითად შარბანაშვილი რომ ედპ-ის წევრი იყო კი ედპ ძალიან კარგი პარტია იყო ერთი ხანობა მაგრამ ბევრი შეცდომაც აქვს დაშვებული ეს თლად გულახდილები თუ ვიქნებით იარაღი აიღო სხვებმაც ეროვნულ-დემოკრატიულ პარტიაში თენგიზ კიტოვანმა რასაკვირველია გვარდიის სარდალი იყო და გვარდიის ყოფილი სარდალი იყო და აიღო იარაღი ვინ ცოცხალთაგან ვინ აიღო იარაღი გამახსენეთ მე გამახსოვს სიმართლე გითხრათ აი ხა ცოცხალი და მოქმედი როა და რო იბერიქება და ორ დღეში სამჯერ როა ტელეეთერში სახელმწიფო მედიას გულისხმობ ხო ეს არის გოგა ხაინდრავა არა მე გოგა ხაინდრავაზე კი არ ვლაპარაკობ მაინც და მაინც მაგრამ რაღაი გახსენება ვილაპარაკოთ თუ გნებავთ ასეც გოგა ხაინდრავა გარდა იმისა რაც საცედავებიან მას აფხაზეთის ომის კონტექსტში სადავო პირველ ყოვლისა არის ის რომ გოგა ხაინდრავამ ციხიდან გამოსულმა დაპატიმრებული იყო ის აიღო იარაღი და ესროლა გამსახურდიას და ესე დამთავრდა გამსახურდიას ეპოქა ან გამსახურდიას მმართველობის წლები 92 წლის 6 იანვარს პრეზიდენტი დაბრუნდება მერე საქართველოში პრეზიდენტს მოკლავენ მერე 93 წელს 31 დეკემბერს და ასე შემდეგ მანამდე იცით თქვენ რომ იყო უზარმაზარი გამოსვლები გამსახურდიას მომხრეებმა აიღეს და იბრუნეს რამდენიმე ქალაქი და ასე შემდეგ მერე იყო ბალტინის გადმოსხმა ბალტინის დესანტის ჯარის გადმოსხმა შევარდნაძის გადაწყვეტილება რომ რუსები უნდა ჩარეულიყვნენ მაინც და მაინც ამ ომში და მათ მიერ ანუ ბალტინის დესანტის მიერ განადგურება გამსახურდიას მომხრეებისა მერე გამსახურდიას ეს მოწამებრივი გზამეთ კი ასე ვიტყვი მთებში ჩეჩნეთიდან დაბრუნებული სხვა შორის გამსახურდია პირდაპირ ჩეჩნეთში არ წავიდა ვინც არის ის იჯერ წავიდა სომხეთში და მერე წავიდა ის ჩეჩნეთში იქ ჩეჩნეთში იყო თავის თანამებრძოლ ძალიან დიდ კაცთან ჩემი აზრით მისი მასშტაბი გააზრებული არ აქვს ეს არის ჯოხარ დუდაევი და ასე შემდეგ კარგით მერე რა ხდება რადგან შევარდნაძის პერიოდი შევარდნაძე ჩამოდის მარტში 92 წლისა მადლობას უხდის ინტელიგენციას ესე ამბობს ხო რომ მადლობას რომ იარაღი აიღო ხელშიო მადლობა გადაუხადა შევარდნაძე 95 წლამდე შესანიშნავად ხდება რომ ბანდიტებთან აქვს საქმე მაგრამ 95 წლამდე ვერც ვერაფერს უგვარებს ამ ბანდიტებს
95 წელს კი ჯაბასაც, კიტოვანსაც, სიგუას მანამდე უგვარებს როგორ არა და შედარებით დემოკრატიულ რელსებზე დგება მეთქი ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ ნუ რა შედარებაა 92-95 წლები საერთო ჯოჯოხეთი იყო, ჩემი აზრით ხილული ჯოჯოხეთი იყო, მაგრამ აი ეს ხილული ჯოჯოხეთიც კი 92-დან 95-მდე და 95-დან 2003-მდე, ანუ შევარდაძის სანამ არ წავიდა 8 წელი მერე, ხო? არის არაფერი იმასთან შედარებით, რა ხილულ ჯოჯოხეთშიც გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკაა ახლა მოცემულ ეტაპზე საქართველოში და იქ კიდე იყო ბჟუტავი იმედი 95-დან განსაკუთრებით, რომ საქართველოს დაუძურებოდა შევარდაძემ ვაღიაროთ დამოუკიდებლად იმის რამდენჯერ ვაკრიტიკებთ მას და ცხადია საკრიტიკოა, იმიტომ რომ კორუფციით იყო გაჟღენთილი ჩვენი ქვეყანა. რამდენიმე ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული გადაწყვეტილება მიიღო და სტრატეგიული ნაბიჯი გადადგა, გავიხსენო. ეს არის 92 და 94-ის ეუთოს სამიტები. შესაბამისად ლისაბონი და ბუდაპეშტი. ბუდაპეშტი 94. ეს არის 99 წლის სტამბოლის სამიტი. როცა გადაწყდა არსებითად რომ რუსები უნდა წათხრეულიყვნენ აქედან. ეს არის ბაქო-ჯეიხრანი. ეს არის კონსტიტუციის მიღება და ასე შემდეგ ევროსაბჭოში გაწევრიანება და ასე შემდეგ. ეხლა კი საკრიტიკოა შევარდაძე ცხადია, მაგრამ კვლავ ვიმეორებ, იქ ცოტა პატარა ჭუჭრუტანა მაინც იყო რომ ჩვენ ნორმალურ სახელმწიფოდ გარდა ვიქმნებოდით და შევარდაძის უზარმაზარი ამბავია, უზარმაზარი წვლილია, რომ მან წავედიო სახლშიო, რო თქვა 2003 წლის ნოემბერში. წავედიო სახლშიო. დიახ, ამ პოლიტიკოსმა კაცმა იგრძნო როდის უნდა წასულიყო, როდის და რატომაც არ უნდა დაეღვარა სისხლი, თუმცა შეეძლო. დიახ, გაუბედურებული იყო ნარჩემაშვილის ეული შინაგან საქმეთა სამინისტრო დღევანდელთან შედარებით, მაგრამ ეყოფოდა იმ შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალა, რომ 1-5 კაცი მიებრიდა 2003 წლის ნოემბერში და შესაბამისად დანარჩენი 180,000 კაცი პირობითად ლაპარაკობ გაჩერებულიყო, მაგრამ შევარდაძე ამაზე არ წავიდა და აკი ამიტომაც დალია სული თბილისში, არა მოსკოვში, არამედ თბილისში. და აკი ამიტომაც ის დასაფლავებულია, სადაც არის, იქ სადაც ცხოვრობდა კრწანისში და მის მიმართ იცით რა არის? აი, მოდი ასე ვიტყვი, გასაგებია რომ თაწმინდაზე არ ავასვენეთ და თაწმინდაზე ძალიან ბევრი უღირსიც ავასვენეთ, თლად გულახდილები თუ ვიქნებით. არ მახსოვს რა რაოდენობის საფლავია, მაგრამ იქ ხა ესე რომ გამოხშირო, ესეთი რომ გაგიჟდე და იწყო ესე 1 ათეულს თუ დატოვებ, 15 ათეულს, ოკეი. ხო? კარგია რომ არ ავასვენეთ, მაგრამ შევარდაძე სადაც დავასვენეთ, სადაც დაასვენეს ახლობლებმა ის 7 ალაგია ესე ვილაპარაკოთ და საქართველოს მიწა აქვს დაყრილი სასახლეზე ედუარდ ამბროსევიჩს. მე ვერ დავპირდები ბიძინა ივანიშვილს, რომ მას საქართველოს მიწა დაეხარება აბასთუმნისა თუ ჭორბილისა. მას შემდეგ, რაც წლების შემდეგ ის დალევს სულს, როცა იქნება მართლა მათუსალახო არ არის, ოდესმე იქნება, მოდი ესე ვიტყვი, 58 წლის, 100, არა, 100 ბევრია. 64 წლის შემდეგ 100 არც გინდა უნდოდეს ეს 100 რაღაცა წელი კიდე რო იცოს ხოლმე. კარგი. მოკლედ. ეხლა ვადარებ, მაგრამ მე კვლავ ვიმეორებ ერთ პიროვნებამდე მინდა ჩამოვიდე, ერთ ამბამდე უნდა ჩამოვიდე და იქ უნდა დავამთავრე იმ ამბავს რომ მოყვე მე დავამთავრებ ამ ჩემს ვიდეო ბლოგს. შევარდაძემ რაღაცა ჭუჭრუტანები, მაგალითად ნაპრაღის ნატოს სამიტზე 2000 წლების დასაწყისში მან თქვა რომ ჩვენ ვაკაკუნებთ ნატოს კარზეო. ეგრე არ არისო. და ის სათქვამი სიტყვა არის რევოლუციური სიტყვა. რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ, რევოლუციური სიტყვა კი მე მესმის რომ შევარდაძე არის ანტიზვიადი, ედუარდი არის ანტიზვიადი. მაგრამ და ზვიადი რასაკვირველია, როგორც თავისუფლების სიმბოლო, თავისუფლების მომტანი მეტი პიროვნებაა საქართველოს ისტორიისათვის, კვლავ ვიმეორებ ასვენებული დაწმინდაზე. ხო? მაგრამ ედუარდ შევარდაძის ესე ნიველირება, ბაიბრუება, ხო, ალბათ არ შეიძლება მაინც. როლისა. მით უმეტეს როცა ადარებთ ხევანდელ მართველებს, შევარდაძე ყველაზე ცუდი მართველი იქნებოდა საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, ესენი რომ არ მოსულიყვნენ, ესენი რომ არ მოთხრეულიყვნენ, იმიტომ რომ ჩვენ ღია ღალატს ვაქცევთ ყურადღებას, ხედავთ, ხო? ღია ღალატია ახლა ამათი. ყველაზე ცუდი დეპუტატი შევარდაძისა, ხო? ამათ ყველაზე კარგ დეპუტატსაც კი ბევრად ჯობს მეთქი, ვიტყვი ასე. შევარდაძის ეპოქა დასრულდა, მე დაიწყო ახალი აღმართი პირველი 3-დან, ხო, 4-დან უნდა ვთქვათ, ხო? პირველი 4 წელი, 3 წელი სააკაშვილმა პრინციპში უშეცდომოდი არა, აი, გირგვლიანის ამბავმა არია, მერე ომმა საერთოდ არია, ხო?
და ეს პოსტომის ტრამვა მასაც რასაკვირველია ჰქონდა იქ შემოვიდა რუსეთი ცალსახად ვინც არ უნდა თქვას რაც არ უნდა თქვას რუსეთია ოკუპანტი დაიმახსოვრეთ ეს მათ შორის მიშას მოწინააღმდეგეებმა იმიტომ რომ შეიძლება მას ედავა ყველაფერში მაგრამ რატომ არტყი უკან ხელი რუსეთსო ხო ამაში ვერ მიედავები ან იმას რომ კადრებს რო ატრიალებთ ხოლმე ყოველ წლის 7 აგვისტოს რომ აი მიშა სააკაშვილი დაცვა რო გადაეფარება და მიქ მოფრინავს და პრეზიდენტი რომელიც სხვათა შორის ყველა კანონით არ უნდა იმყოფებოდეს იმიტომ რომ უმაღლესი მთავარსარდალია და რაღაც აღარ მახსოვს რამდენი კილომეტრი უნდა იმყოფებოდეს ომის ხაზიდან ხო ფრონტის ხაზიდან იქ გორში არ უნდა ყოფილიყო მაგრამ ეს კაცი გორში იყო კანონით იმიტომ უნდა იმყოფებოდეს შორს რომ სიმბოლოს და მართველს სახელმწიფოსი არ უნდა შეეხოს ემანდა არ უნდა მისცეს მტრის რაკეტა იქნება თუ მტრის ავიაცია კარგით მოკლედ 2008 წელიც გავიარეთ ეს უკვე შემდგომ პერიოდში ხდება მაგრამ მე 2008-დან რა მოხდა 2003-დან რა მოხდა ამასაც არ ვილაპარაკებ ვარდების რევოლუცია უდადებით ეს იმოვლენა ჩვენ სინამდვილეში მაინც ყველაფრის მიუხედავად დადებითი მოვლენა გაგიკვირდებათ და აი 2012 წლის 1 ოქტომბერზეც იგივე სიტყოდა კაცი ის მშვიდობიანი რევოლუცია ცვლილებები საარჩევნების გზით ერთი ხელისუფლების წასვლა და მეორე ხელისუფლების ანუ რა ქვია ამათ ქართული ოცნების მოსვლა ეს ტრანსფორმირებულიყო უკეთესი საქართველოს რომ შეექმნა ამ ბანდით ხელისუფლებას მაგრამ იცით თქვენ 2012-დანვე პრინციპში მაგრამ განსაკუთრებით 16-დან 18-დან 20-დან 22-დან ამათმა გამოცხადებული ღალატი ჩაიდინეს ქართული სახელმწიფოს საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ და ეხლა უკვე ისიც კი რაც სათქმელი ჰქონდა აი დემოკრატიულ ოპოზიციას რაღაცა ადამიანებს მოქალაქეებს რომლებიც იმ წინა ხელისუფლებას აკრიტიკებდნენ სავსებით სამართლიანად ხო ისინიც კი მათ შორის მეც ვეღარ ვამბობ 2012 წელი იყო სპეცოპერაცია მე კი ამას ვამბობ უკვე ხმამაღლა სპეცოპერაცია საქართველოს წინააღმდეგ მაგრამ აკი გითხარით მე არც 24-ზე ვლაპარაკობ არც 25-ზე არც 23-ზე 18-ზე 17-ზე ასე შემდეგ 12-ზეც არ ვლაპარაკობ და გაგიკვირდებათ და არც 2003-ზე არ ვლაპარაკობ ეხლა დავივიწყოთ ყველაფერი მე ავხსნი როგორც სახელმწიფოში ცხოვრობდით ჩვენ ბევრი მაგალითია რასაკვირველია იქ კიტობარი ვახსენე და ვიღაცები მაგრამ როგორც სახელმწიფოში ცხოვრობდით ჩვენ 2003 წლის რევოლუციამდე და როგორზე ბევრად უარეს გვთავაზობს დღეს ბიზინა ივანიშვილია ეს აქედან და იქიდან ძაფები რომ გავაბი და პერსპექტივიდან რომ დავინახე ჩვენი ბედკრული ქვეყანა ხო ესეც მნიშვნელოვანია მაგრამ ერთ ეპიზოდს ვიხსენებ 2000 დღეს რა რიცხვია მეგობრებო დღეს არის 26 ივლისი 2001 წლის 26 ივლისი მინდა გავიხსენო მე დავასახელებ პიროვნებას ვისაც ვლაპარაკობ ოდნავ მოგვიანებით დღეს მასზეც მექნება ესეთი აი მცირე რემარკები ჩემს საავტორო გადაცემაში კონტექსტი რომელიც ისიც თქვი რომ 11-ის ნახევარზე იწყება ფორმულაზე და ახლობით ესე 11-ისთვის მექნება ერთი ან ორი რაღაც სუყი ან არა სუყი აბზაცი ამ პირზე რომელზეც ახლა ვისაუბრებ მაგრამ ჯერ სხვანაირად დავიწყებ მასზე საუბარს მე დავიწყე მე ჟურნალისტიკაში შევედი ახლა 42 წლის ვარ და გეტყვით პირველი სტატია გამოვაქვეყნე 1991 წელს ანუ 18 წლის გახდით მაშინ მე Facebook სტატიების სტატუსებს არ გულისხმობ აი ნოუთები რო ქონდა Facebook-ს იმის ჩათვლით ხო იმასთან ერთად 100 ნოუთი მაქვს გამოქვეყნებული რაც და ჩემს არქივში აქვს შენახული სხვადასხვა გამოცემაში სხვადასხვა ბეჭდვით მედია საშუალებაში გამოქვეყნებული მაქვს დეჩებს შენახული აქვს დაახლოებით 1200 და ნუ კიდე ერთი 700 თუ 800 ну მოკლედ კაი 300 იქნება 1200 თუ 1200 სტატიის 1000 სტატიის ავტორი ვარ სხვადასხვა წლებში ცუდების საშინელებების ეხლა რო კითხულობ ხანდახან აი ეს რო ჩავალ ხოლმე დეჩემთან და ბრახ რო გადავფურცლავ ხო ისეთის და ისე წერია ისეთი ქართული წერია ხანდახან რომ მეტრო წვედია საკუთარ მაგრამ ავტორი კი გახლავართ ხო ტელემედი მე არა ვარ პროფესიონალი ტელეჟურნალისტი ტელეჟურნალისტი არ გახლავართ ტელემედიაში ბოლო 5 წელია ფორმულაში და მანამდე კიდე 1-2 წელიწადი 3 წელიწადი კიდევ მუშაობდი მოკლედ 8 წელიწადია ტელემედიაში ვარ მაგრამ მანამდე 90-იანებში ხო წერდი როცა ტელემედიაში მუშაობდი მაშინაც წერდი ჩვენ ვისაც ლაპარაკობთ ახლა ერთად ავიდგით ფეხი ჟურნალისტიკაში და გულახდილად გეტყვით რომ მიუხედავად ქართულ ჟურნალისტიკაში მიუხედავად იმისა ჩვენზე უფროსების იყვნენ რამდენიმე დღეს ცნობილი ადამიანი და უფროსები ხო იყვნენ და იყვნენ ხო
ღეცნობილი ადამიანები. Აი ამ ადამიანზე ვისაც ახლა ვიტყვი, ეს იყო მე მგონი ყველას შეფასებით ასეთი აი თვალხილული ვარსკვლავი ჟურნალისტიკის, თვალხილული მომავალი ვარსკვლავი ქართულ ჟურნალისტიკაში. რომელმაც აი მე როცა ასე მაგალითად ივერია ექსპრესში ვწერდი მამუკა ფაჩუაშვილთან 93-ში. ხო, ის იმხანად იყო გაზეთ 7 დღეში, აი ის გენიალური 7 დღეა, რომელსაც თავკაცობს ზვიად ქორიძე, აი თქვენ რო იცნობთ. ზვიად ქორიძე, კარგი, კეთილი და ძლიერი ადამიანი, მოქალაქე და საუკეთესო ჟურნალისტი. ასევე სხვებიც არიან იქ, აი სათავეებთან, სწორედ 7 დღისა. ზვიადი უფროსია ჩვენზე რამდენიმე წლის და ზვიადი კი ხელმძღვანელია, იქ როგორ დაარსდა 7 დღეს კიდე ცალკე ისტორიაა და მე არ უნდა მოყვე წესით 7 დღის მესვეულები უნდა ხვებოდნენ ამას და მოყვებიან ალბათ ან მოყოლიც ეკნებათ. და მე რო იქ ვწერდი ივექსში ხო, ივერია ექსპრესში მამუკასთან ფაჩუაშვილთან ამდენ საბოლოო ჯამში 5 სტატია მაგამოქვეყნებული ვწერდი მეთქი ხა მეც ის არ ყოფილიყავი რა რა ქვია იმას მუდმივი კორესპონდენტი რაღა. აი ეს ახალგაზრდა კაცი ჩემი ხელა ზუსტად წერდა 7 დღეში. ოღონდ მე რომ წერდი რაღაც რეპორტაჟს პარლამენტიდან 93-ში რა იყო იმეილის პარლამენტი, ხო, ის წერდა სტატიებს და მე აი უყურებდი, ხედავდი, თითქოს ვეჯიბრებოდი, თითქოს ვეტოლებოდი, თითქოს მინდოდა რომ აი ესე მეწერა, როგორც ის წერდა. 7 დღეში აი ვინც მივა ეროვნულ ბიბლიოთეკაში და იმ პერიოდის 7 დღეს გადაფურცლავს ხო ამ გამოცემას იქ ეგრეთ წოდებული პატჩივკებია ანუ არქივში ნახავთ მოიძიებთ ამ გამოცემას ხო ნახდა მის სახელს და გვარც აიგითხავთ მე გეტყვით ვიზეს ლაბარაკობ ხო ნახავთ რომ ის არის გენიალურად წერს აი იმ ხანად ხო გეუბნებით ეს არის ახლო 20-21 წლის ახალგაზრდაზე ვლაპარაკობთ 20 წლის ახალგაზრდაზე ვლაპარაკობთ მე ის წავიდა ტელეჟურნალისტიკაში, რუსთავიორში და იქ კიდევ ახალი სიმაღლეები დაიპყრო მეთქი. მე მეგობრობდი მასთან, ეხლა ჩვენ ახლო ძმაკაცები არ ყოფილვართ, მაგრამ ბოლოს მე ვნახე მაისის თვეში სწორედ 2001 წელს მე ის ვნახე, ერთად რაღაც ორ-ორი ჭიქა ორ-ორი სადღეგრძელო თქვით და მის შემდეგ არ მინახავს. უბრალოდ, როდესაც ეს ამბავი გავრცელდა, ხო, მე დღევანდელი დღეს რო ფორმულაა და მაშინ რუსთავი-2 იყო აქ დელისთან, ჩემი სახლიდან სადაც ახლა ვარ რაღაც 200 მეტრში. მე ავედი და ყველა ვისაც ვიცნობდი და არ ვიცნობდი უკლებლი ყველა ტიროდა. მაგრამ ერთი განსაკუთრებით ტიროდა მეთქი ერთი ჩემი კოლეგა და მეგობარი თამარ ღვინიანიძე. მახსოვს როგორ ტიროდა ღვინჯო. და ეს იყო ჩემთვის აი რაღაც ავედი ანუ ამბავი იყო დღეს ფორმულაზე მუშაობენ ადამიანები ვინც იმხანად რუსთავიორში იყო ანუ ახალგაზრდები ხო მუშაობენ და ყველანი კარგები არიან და ერთმანეთზე უკეთესები მაგრამ იმხანად ვინც რუსთავიორზე იყო და რუსთავიორზე მუშაობდა ისინი იყვნენ და ეს ამბავი იყო მოხდა ის ამბავი რაც მოხდა 2001 წლის 26 ივლისს ჩემო კარგებო და 21 ივლისს ეხლა მე დეტალებში არ შევალ როგორ მოხდა ეს და ასე შემდეგ. მე უბრალოდ ვხსნი რომ როგორი დამპალი სახელმწიფო იყო, შევარდაძის სახელმწიფო რომ ასე პანტაპუნტით ადამიანები ან თავს იკლავდნენ და არის თვითმკვლელობის შემთხვევები, ან ვიღაცებს კლავდნენ მეთქი იცით თქვენ რომ კლავდნენ და როგორი თან უპერსპექტივო ხო მშუტავი იმედი გქონდა რაღაცეებისა სადღაც საგარეო ამბავში გავარღვევდით აქ, მაგრამ აქ იყო თარგამაძია და ხო, აქ იყო საშინელებები ხდებოდა აქ ჩვენს ქვეყანაში და არანაირი აი კორუფციის ჭაობიდან პანკისის ხეობა იქ რაღაც აი ისეთები ხდებოდა 2000-იანი წლების დასაწყისშიც 95 წელი ხო გადავლახო 92-95 ხო გადავლახება 95-დანაც ისეთები ხდებოდა რომ აი გახსენებაც არ გინდა კაცს ამ ადამიანს ვინც 2001 წლის 26 ივლისს მოკლეს თქვენი უპირველეს ყოვლისა მე რა უფლება მაქვს და ჩემზე მეტად ჩემი ბევრი კოლეგის მათ შორის ჩემი თანამშრომლების დღეს და რასაკვირველია ვახოსაც გულისხმობ ხანს მასზე ვლაპარაკობ და პირველ ყოვლისა ვახოს გულისხმობ და ვახოს ოჯახს დაიღუპა მოკლეს უფრო ზუსტი რო იყო გიორგი სანაია მე გეტყვით ვინ დაკარგა ქვეყანამ ამას ვიტყვი მე კონტექსტში გიორგი სანაიას სახით დაკარგა ოჯახმა რასაკვირველია შვილი მეუღლე მამა ძმა დედმამიშვილი
ხო, ეს გასაგებია. ქვეყანამ დაკარგა აი დღევანდელ დღეს რომ ყოფილიყო მაგალითად ახალგაზრდების იქნებოდა საუკეთესო მენტორი ან საუკეთესო ლექტორი თუ გდებავთ ასე ვიტყვი. საუკეთესო პედაგოგი, მასწავლებელი, საუკეთესო ჭკუის დამრიგებელი ესე ვიტყვი. იმიტომ რომ ნახეთ რამ ხელა პერიოდი ეს 24 წლის წინანდელი ამბავი კიდე 24 წელი იქნებოდა გამოვლილი კაც რომელიც იმხანად ბწყინავდა. იმხანად უკვე ბწყინავდა. და ყველასთან გამორჩეული იყო. ქართულმა ჟურნალისტიკამ დაკარგა მართლა გამორჩეული ვარსკვლავი. ქვეყანამ დაკარგა აი ქართული ჟურნალისტიკა იქნებოდა 10 ჯერ უკეთესი მეთქი ამას ვიტყვი. გიორგი რო ყოფილიყო ცოცხალი. ქვეყანამ დაკარგა არაჩვეულებრივი მოქალაქე, რომელიც ქარიშხალში იდგებოდა ახლა. 20 წუთი გავიდა. ქარიშხალში ანუ ჩვენთან ერთად იდგებოდა, რომელიც ექნებოდა უსწორესი, კვეთრი და არგუმენტირებული პოზიცია. აი რაც ძალიან მნიშვნელოვანია. საზოგადოებამ დაკარგა ესეთი მოქალაქე, ქვეყანამ ესეთი და ასე შემდეგ. გიორგი სანაია მე რითი დავიწყე 90 წლის ამბით გამსახურდიას მოსვლით და ძალიან მოკლედ ავხსენე ამბები რაც ხდებოდა 90-დან 91, 92-ის ჩათვლით, მე რაღაც შევარდლაძის ჩამოსვლა, გამსახურდიას მკვლელობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აღარ მივუყვები ახლა 2003 წლიდან ამბებს, ვიდრე 2025-მდე ერთი რამე რაც სათქმელია უბრალოდ არის ის რომ ბევრად ცუდ ქვეყანას აკეთებს. ბიზინა ივანიშვილი ვიდრე ჰქონდა გაკეთებული ედუარდ შევარდნაძის და ხვალზეგ გიორგი კი განუმეორებელია, მაგრამ ხვალზეგ ესე პანტაპუნტით არ მინდა ეს სიტყვა ვიხმარო, მაგრამ არაფერი მსგავსი არ გამორიცხოთ, როდესაც ძალიან კარგ ან ცუდ თუნდაც ჟურნალისტებს ვიღაცეები ბრახდა გააგორებენ, იმიტომ რომ ბიზინა ივანიშვილმა აქ შექმნა მაფიოზულ, კორუმპირებულ, ბოდიში ჩათლახური ქვეყანა, რომელსაც ვინ როგორ ვებრძოდით შევარდნაძის პერიოდში და ჩვენს ავანგარდში საუკეთესო სტატიებით და საუკეთესო რეპორტაჟებით და საუკეთესო გადაცემებით იყო სწორედ გიორგი სანაია. ნახვამდის.